დღეს ჩვენ გამოცდით ჩვენი მონაწილეების გამძლეობას და ვინც მოიგებს, მიიღებს 1000 ლარს. ჩვენი მონაწილეები იქნებიან სოფი ქენდი, ცოტნეს ბარი და რაღა თქმა უნდა სამჩო! როგორ ხასიათზე ხართ მეგობრებო, ცოტა სირბილის ჩელენჯების შესრულებაზე ვართ, ეგეთ ხასიათზე? ხასიათზე ვარ საერთოდ. ეხლა აგიხსნით წესებს. დავალების ვერ შესრულების დროს ემატება სიჩქარე და ამავე დროულად არის ჩელენჯი. თუ რა ჩელენჯი იქნება, ამას ჩვენ გავიგებთ კონვერტებში. წაგებულთან მივდივარ და რაც წერია, იმას აკეთებს. აირჩევთ თქვენ თვითონ. პირველი ჩელენჯი იქნება, შენ უნდა გახეთქო ვარდისფერი, ცოტა უნდა გახეთქოს ვერცხლისფერი და თამჩომ ლურჯი ქნა. ლურჯი წვეტები აქვს ჩვენ სტოფებს და ესე გავხეთქავთ. ძალიან მარტივია. მეგობრებო, შეგიძლიათ გააკეთოთ TikTok ედიტები და მოიგოთ თანხა. #ხიდეშა14. მზად ვართ ჩვენ ჩელენჯის დასაწყებად? მზად ვართ? დიახ, დიახ. დავიწყოთ. 3 2 სამივე უნდა გავხეთქოთ? 1, კი. ოპა, ცოტნე რა მაგათ. მიდით, აბა ვის რა შეგვიძლია ვნახოთ თუ ვის. ვა, სოფი ნახე რა სისვრის. ცოტნე ნახე რა მაგარია. ო. თავჩო! CS:GO-შის მაგარია და აქაც. აი მე გელოდები. მერჩა! მეგობრებო! ო, მოხჩ. პირველი რო გამაზე მაგის. კაი, მოიცა ერთი წამი, ხო. ამ დავალებაში გაიმარჯვა ცოტნემ და ვნახოთ თუ გოგოები რა შეასრულებენ და თან მოუმატოთ სისწრაფე. გოგოებო, შეასრულეთ დავალება თუ შეიძლება რა. რომელი კონვერტი გინდა? აი ეს. ჩელენჯი თუ ვერ შევასრულეთ, წაგებულები ვარ და ვარდებით. სამწუხაროდ მოგიწია ლასტების ჩაცმა. ლასტებს უნდა ვიარო? კი, ერთი წუთის განმავლობაში უნდა იარო თავარია ლასტები. ნასკები კონდეს ჩაცმული, გარღვეული რო არ იყოს. თამჩო კი. ვაიმე! თამჩო უნდა მოტრიალდე და ზურგით უნდა იარო. სლაშმა დაიწყო ლასტების გამოშვება რა. მგონი უკან რაღაცა უნდა ჩაუყოლოთ, რომ გონი რაღაცა უნდა. აი ხო უნდა მოიხსნა შენ. სახლშია და. და მოამატოთ. აუ ძალიან ძნელია. და გოგოები ცოტნე გავამხნეოთ, ცოტნე გოგოები გავამხნეოთ, გოგოები. თამჩო შენ შეგიძლია. სოფი როგორ გძრობთ? მაგრად. გონია რომ კაია. სურავ. ძალიან სასაცილოა ვინ იძახი. არ გავიდა ერთი წუთი. და შემდეგი დავალების დროა მეგობრებო, მორჩა, შეგიძლია გაიხადო. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მაღაზია Grand Motos, რომელმაც დაგვითმო სარბენი ბილიკები და თუ ხართ დაინტერესებული სპორტული ინვენტარით და მოტოტექნიკით, ამონათება QR-ი დაასკანერეთ და გადადით მაღაზიის გვერდზე და შეიძინეთ რაც გსურთ. მეგობრებო, როგორ გძრობთ თავს? საოცრად. გავიღალე. ჯერ სად ხარ? მოდი მეორე დავალებას გეტყვით რა არის და წაგების შემთხვევაში მანდაც ჩელენჯები იქნება. ნემსში ძაფი უნდა გავუყაროთ. ვინც პირველი გაუყრის გამარჯვებულია. სტარტს გვეტყვის 3 2 1. ეს ფრთხილად არ გაგიყაროთ. ეს ძაფი ეს უკვე მადლობა. თქვენი ჩალიჩოთ. რა რომ მომიჭრათ. მე ვიცი რომ მაგრად კერა შენ. ძალიან დიდი ხრელია. ო ეხა აბა წვრილს აქ მართლა ვერ გახვიდი. ეგ უნდა გვეჭიროს პროსტა ხელში და ეს პიში ჩადებას და ყველაფერის მერე უნდა ვქნა. ხო, არა, ხელში გეჭიროს და მერე მზად ვართ? დიახ. 3 2 1. გავუყარე. უკვე? მეც. კაი დროსია. გაიმარჯვა სოფიმ. გაყრაში მაჯობე. აბაო, მაირა უყრიო და რაღაცა. მოვე მე წავიკითხო. თამჩო წყალი უნდა დალიო ერთ წუთის განმავლობაში, თან უნდა იარო ნახევარი ლიტრა. არ არის პრობლემა, მოკლედ. გავთვალოთ? არა. მე უნდა ვეცადო რომ ვიყო კარგი მიმტანი. ოპა, ანუ ცუდ პირობებში. შამპანიურით ნახოთ თუ რა შიდა. ეს შამპანიური კი ეს შარპანიური. მოდი. ტუალეტის კარი გააღეთ. ვახჩ. დავიწყოთ დროის ათვლა. თამჩოს ნახე რა წყურებია, თამჩ, მიდი. ვახ. ან წელში გაიმართე ცოტა, ეგრე რომ მომიტანო, თამჩ, ვაფშე ვახი არ დაუტოვებ ჩაის. თუ გადავადი. სვი თამჩო. ცოტა ეს უნდა გაშალო, რომ აუ რა უნდა გავშალო? სოფიკა, სოფი მიტანი ასწავლებს, ხო. იყავიო, ანუ ხარისხიანი მიტანი იყავიო, ცოტა ეს ქვევიდან. თამჩო გწყურო და თუ კი, წელში ეს ოპა, ოპა, ოპა. აქ ანუ ხელის შეშლებიც არის. ვეხმარები, რომ სწორად გააკეთოს. და გავიდა ერთი წუთი. ოჩახ ცოტა. ბელა ჩემი. ოჩახ, შენ ეს შეგიძლია. შარდი რატომ მომიტანე ვერ? შარდი არ ეს არის ძმაო შამპანიური. შარდის გემოთი. შემდეგი დავალება არის დარცი, სადაც არის რიცხვები, თითო მოთამაშეს გვაქვს სამი სროლის უფლება და ჯამური რაოდენობა, ვისაც მეტი ექნება, გამარჯვებული არის ის და ვნახავთ თუ რა ჩელენჯები ამოვა. ცოტნე, დაიწყე. მზად ხართ გოგოებო, რომ უკვე ფსიქოლოგიურად დაგანგრიოთ? მიდი დაიწყე. კაი, დავიწყე თქვენ განადგურებას. 6 8 ვაიმე 14-ზეა უკვე. აუ შენ სახში. ბრავო, 7. ვაფშე მიგინდა. ცოტნე ნახე. ბოლოს ვითამაშე 2 წლის წინ. მოდი ვნახოთ მეგობრებო, სამჩო რას იზავს? თან თამჩო სამასობაში, ანუ 5-ზე არის უკვე ნელ-ნელა აუ თეძოები დაეღალა. ეგაც აუხსენი ხიდა მაყურებელს რატო არის თამჩო 5-ზე. თამჩო 5-ზე არის. ორჯერ წააგო და ეხლაც თუ წააგო, აბა 6-ზე. სამწუხაროდ გონია თამჩო რომ უკან შეეტაკება რაღაცას ან დანებდება. არ დავნებები. მოდი თამჩ, შენ ეს როლი ყვითლებთ, კარგი? მე მინდა რომ შენ მოიგო. ვიღაცას ნუ გაარტყა უკან ბიჭებით განან და ძალიან დიდი ხონა არის იმის ნუ გაარტყა. მე მინდა რომ შენ გაიწიე. უაი! ორი გოგო რა იყო? ვაიმე! ვაიმე, ცხრიანი მეთქი წითელს გაარტყა. 6 2 13 6 19 ხულა გვაქვს. ბრავო. გონი მაგრად ისროლა, რა სიტყვით თქვენ? ამასობაში გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. 5000 ლაიქზე განმეორდება შემდეგი ეპიზოდი და დაწერეთ კომენტარებში თუ ვინ გინდათ რომ მოვიწვიოთ ამ ჩელენჯებში. თამჩოს აქვს 19 ქულა, ცოტნეს 21 და ვნახოთ ქენდი რას იზავს. Slash. Slay Queen period. არც ვიცი ამის. ცოტნეს ღნეშა მესმის დაიღალა უკვე და ამის სროლის ტექნიკა. პირდაპირ. 4 ქულა, მაგრამ რამის უკან გადავა და თან გადავა. გავყერე. 4 6 და 5. არა უშავს, არა უშავს, არა უშავს. მოდი გოგოებო, მოგიმატეთ თანამასობაში. 6-ზე. ჩვენ დაკლება გვინდოდა, ხო ხვდებით? ძალიან ოფსუშვებ უკვე ხალხო. მოდი წავიკითხოთ თამჩოს. 5 კილოიანი, თან მაგით უნდა იარო. 5 კილო არის კილოიანი რა, 5 უნდა დაიჭ. მოდი ამას მე წავიკითხე. კაი, ქუსლიანი ფეხსაცმელი მოგიწია სამწუხაროდ. მაპატიე. მადლობა. ო! დრო ჩაითო. ერთი წუთის განმავლობაში. არ თამ ჩხერს როგორც კი მოკიდებ. მომისმინე? მეც მინდა რომ რაღაცა დატვირთვა მქონდეს. ხელი არ შეიძლება მოკიდვა ვარდებით ამ შემთხვევაში. მოკიდვა? მოკიდება, ხელის მოკიდება. მოკიდვა არ შეიძლება მეგობრებო. მაშინ ოკეი, არ მოვკიდვა. რას დადის ჩემ იმენა? ვაუ, ვიქტორია სეკურეთი! უუ! მეგობრებო, ამასობაში გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. 5000 ლაიქზე განმეორებიც გადავიღებთ და დაწერეთ კომენტარებში თუ ვინ გინდათ რომ მოვიწვიოთ. დაგიხმარო? არ მჭირდება შენი დახმარება. თავშო ნახე რა მაგარი. ვაუ, ჩემი. ძალიან ფეხებზე ხარ, ხო იცი არა? ისე ინდოეთში ხარ, ხო ნამყოფი რაღაცა. ინდური რაღაცა. კი. მე მინდა რომ ეს ნარუტო უჩიჰა დაუფიქსიროთ ფეხზე რა. თუ შეიძლება, აი. სასუკე! რო გავიდა! ომე თამაშ, ომე. სა? ჩვენი შემდეგი რაუნდი იქნება კალათბურთის მართლა? რაში ჩაგდება ბურთი? მივხვდი, როგორ მოდი, როგორ დავიწყოთ, იცი? მოდი ქენდისგან დავიწყოთ. ანუ მიყოლებით არის ქენდი ისვრის, მერე ცოტნე, ანუ მიყოლებით არის აქ და ვინც პირველი ჩააგდებს. ქენდი არა, ქენდი ვუმენ, ბრო. ქენდი ვუმენ. შენ ტაილანდში ხო იყავი? მერე ლედი ბოი, ბოი ლედი? მეგობრებო, უკვე 38 წუთია დადიან და დარბიან და დადუმზულებენ და შემდეგი ჩელენჯი იქნება კალათბურთი. კალათბურთის სამსამის როლა გექნებათ და მოდი დაიწყე ქენდი ვუმენ. ქენდი ვუმენ. მეგობრებო, შეგახსენებთ, ეხლა ემატება 2-2 სიჩქარე. ქენდი ვუმ. ქეთი ვუმ. შეგიძლიათ დაიწყო, ძალიან ხო რომ დაიწყო. ქენდი ვუმენ. რა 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 რა. ოპა! ერთი სროლაზე. კედეს ქენდი. ქენდი რა გჭირს? -1 მეტოქე. აუ, ფარი გატეხა. კარგადაც ვახტები. რა ხდება? ეხა მიზეზებზეა. გაიხსენო ცოტა. ვაუ! ვაიმე! წინა გადავყიოთ. შეგახსენებთ, რომ ორი სიჩქარე ემატება სამწუხაროდ ამ დავალებას. თამჩ დაიწყო ორი ჩააგდეთ, ხო? Yes! ვიდი გამაზე რა. ჩემი! უკნიაცად ეს. ჩააგდე რა. მი ჩაგდოს აი ეგრე. ეს როლა იყოს, ერთ-ერთის როლა. მომე მე ვისვრი. იეს, აქედან ვივისვრი მომე. აი ეგრე. აი ეგრე სახვ. აი ეგრე. თამს ჩააგდე რა. ახლავე. ჩააგდე. არა, ცოტა მე უნდა ჩააგდოს რომ მოიგოს. რა მოთავს და წაიღო და ამ ჩელენჯში გაიმარჯვა თამჩო! ეს აღსანიშნავია! რა მე ველოდები როდის მეტყვის მადლობას, ანუ. ოპ, პირზე აკრული, ანუ პირით რომ ვერ ისუთქოს, კოჩი უნდა გეკეთოს. მე აუ გადაო. ქენდი რომელი გინდა? აქეთა. მე 7-ზე რატო ვარ? იმიტომ რომ ორ-ორი მიენდოდა. ჩანთა, ძიმე ჩანთა. გაადრე. რაღაცა ეს. და ხიდე შემიძლია. ძალიან ღულაშებზე არ გადა. არა, აუ ცხვირიც რო გაჭედილი აქვს რა ასწორე. თამჩო მოიგებს და ვიღაცები დანევდებიან, ვიღაცები გავარდებიან. მე კარჩე ბოლომდე ვივლი რა. და გავიდა ერთ წუთი და მოდი შემდეგ ჩელენჯზე გადავიდეთ. მეხუთე რაუნდი გამომართვი თუ შეიძლება. ვისიც დავარდება პირველი ორის არის წაგებული ის ორი ადამიანი. და ემატება რამდენი? ემატება 3! 3, 2 და 1. ვა, დაუვარდა. ამაქცია ჩემ. ქენდი ნახე. ქენდი ნახე. აუ გააჯვიდა. ტაილანდის სკოლაა გავლილი. ქენდი ნახე. გავამხრევთ ქენდი! არა. ქენდი გავამხრევთ! ფეხები. ხდება, ნახე ცოტა. აღარ შემიძლია. ანუ ვაიმე სამი მის მოემატება. ცოტა ნახე. წადი, აუ ეხა დაუნებდები. არ უნდა დანებდე. არ დანებდე, დამიჯერე. მე არ დამივარდება არასდროს. იოგა! ქენდის იოგა აგავლილი მეგობრებო, თან პროფესიონალი იოგის. კი. არა, გავახნე, მაინც გავახნევთ, მაინც. სამი მოუმატე. თამჩასაც პლუს სამი. მოიცე, ეგენი ქონდა. თამჩ, რომელი მე მითხარი ისე. თამჩოსი ამოვიდა მეგობრებო, სიბნელე, ანუ თვალება ხოლმე უნდა იარო. ქენდი. აქეთ. დაბადების დღის საჩუქარი. მალე შენ რა დღის საჩუქარი არა გაქვს მოვკვდი. ჩაბერე. სულ ეგრე უნდა იყოს, ეგრე. ვერ სუნთქა. გონი დადგა დრო. წინ გამარჯვებისკენ. წავიდა. ხელები აუშვით, ხელები. ეგრე აი. გავაცემი. ხელები უნდა აუშვით. გახვალ მაშინ წააგებ, არ შეიძლება. 3 2 1. გაბერე! ქენდი სულ გაბერილი უნდა იყოს ეგ. ეგაა ზუსტად. ხო გითხარი, დავარდებით. შენ გავიჯა, არ შენ გავიჯა. რა გავიჯა. გავიდა. სიონი გათამაშდება მეგობრებო. ქენდის პიში ნადები, კაროჩე რაღაცა. თამჩომ დაგტომა და თამჩომ მოდი პატარა ტაშით გავაცილოთ თამჩ. რა პატარა ჩემი. თამჩ და შემდეგი ფინალური ეს ტაში. ეს ვიგაიშთა. ეს ქენდია? ტაილანდის სიმონ. მეგობრებო, TikTok ერთების გათამაშება. ხიდეშა #14. პარიკიც მოიხსნა, ვაფშე გაგიჟდა. შემდეგი ჩელენჯი და ფინალური ჩელენჯი. ვინც გახეთქავს იგებს 1000 ლარს. გახეთქვამდი არის. მოემზადეთ. 3 2 1. აუ, ცოტნე რე. ხილის გამოყენება არ შეიძლება ან რამე საგნი. ვაიმე, ქენდის დაეწია! ოპა! მოიგო 1000 ლარი, ბრავო! გაიმარჯვა ცოტნეს ბარმა! ჩაწყობილია. ბრავო! ძალიან დაძაბული თამაში იყო, ძალიან დაძაბული თამაში იყო. თავბრუნე ხო ასე. ქენდი, ბრავო. ხვიჩა კვარცხელიას შეუძლია რომ თავს ფეხბურთის გუნდში ამიყვანოს. ოპა, ეგრევე. ქუჩა აიყვანე. ეგრევე პესიაში მოინდომა. მეგობრებო, თამჩოთ შემოგვიერთდა. გამარჯვებული დავაფასოთ და დამსახურებული 1000 ლარი ცოტნეს ბარს. ბრავო. ვიცით რომ მოგეწონათ ეს ვიდეო მეგობრებო, ამიტომ დავალაიქოთ ეს ვიდეო. 5000 ლაიქს გავაკეთებთ. ხო, გამოვიწეროთ ჩვენი ინსტაგრამები, Candy თამჩო 13. ხიდეშა, ცოტნეს ბარი, დროებით. დაალაიქეთ ვიდეო, გამოვიწერეთ არხი და 5000 ლაიქზე ვაკეთებთ განმეორებით და ეპიზოდი იქნება ხიდაში. თუ ვინ გინდათ მოვიდეს, აბა ჰე და აბა ჰო, ბახ.